დღეს 22 საათზე. პოლიციელის ჩვენებით აქციაზე გიორგი ვაშაძე იღიმებოდა და თუ ძალადობა არ მოსწონდა, რატომ იღიმებოდა? ტალახაძე თავისი ტორი რო ურტყა დეპუტატს. ეგ არაა დანაშაული. აი ტალახაძის ამ ძალადობაზე რომ გაგეცინა, აი მაშინ ხარ ციხეში ამოსალპობილი. სრულ ჩვენების საფუძველზე ყველა დავიჭიროთ, დემოკრატიის გულისთვის ცოტა გავიჭირვოთ. ავეჯი რო ვიყიდე პარლამენტის, რომელშიც მთლიანად გადავიხადე 900,000 ლარი, ნუ გადაყვანილი დოლარებში. აი ამ 900,000 ლარიდან 1 მილიონი ჯიბეს ჩავიდე. ეს ამები ქართველ კაცზე არ იმოქმედებს. რამე მიქნა, ჰა? კაცი ვარ ისევ კაცური. სტიქია მხოლოდ ჩვენთან არ ხდება. წვიმა რო იწყებს მოსვლას, ხალხი სახლიდან არ გამოდის, რადგან არ იციან რომელი დინება საით წაიღებს. დიდი დიღმის დინება გდანის თუ საბურთალოს დინებები. მე ნაგლი. არ მეტყვით ვინ არის ეს ხათუნა გოლობიშვილი. არ ეშვები. არ ვეშვები. შვილო, ისეთ ვინმეს მიგამსგავსე ჯვარი ქრება. გაგიშვებთ და ისევ დაგიჯერთ, იცოდეთ ჩვენ მხარეს თუ არ დაიჯერთ. აქ მე ვარ მთავარი კანონის ამართალი. ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. აი ამიტომ ვერ მოგვერევია. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი.